Banda. მოგესალმებით, მოკლედ დღეს განსხვავებული ვიდეო გვექნება და თუნდაც დავანბოქსინგებთ არენის კარტებს, რომელიც ორნაბიჩი უნდა ვიყიდოთ და წავედით, მოვიტანოთ კარტები და მაქინან გავაგზავნებთ. წავედით? კი. უნდა წერეთ. კარტები გვანახე ბრატ, რამდენი გვაქვს? აი ეს გამოიყურება არენა კარტები და აქ გვაქვს ერთი და ჩემნაირი. ცოტა სხვანაირი, უკეთესი ჩანს. ერთი და ჩემნაირი. ერთი და დათუნასნაირი. სქელი ბევრი უნდა იყოს. კარტების შეძენა უკვე როგორც იცით, შეგიძლიათ ორ ნაბიჯში. რაც ეხება კარტებს, აი ეს კარტები თითო ღირს 3 ლარი, მაგრამ ყოველი 5 ლარი შენაძენზე შეძლებთ ორი ბარათის შეძენას 30 თეთრად. ასე რომ ძალიან კარგი ოფერია ჩემი აზრით და პლუს თუ თქვენ შექში აღმოჩნდება მეგობარი პროდუქტები, რომელიც ორი ნაბიჯის აპლიკაციაში შეგიძლიათ ნახოთ, რასაც ეხება განახებთ. აი აქ არის ჩვენი ორი ნაბიჯის აპლიკაცია, გაიხსენი ნაბიჯი და აქ როგორც ხედავთ არის არენას ლოგო, რომელსაც დააწვევით და გამოვარდება მეგობარი პროდუქტები, რომლის შეძენის შემთხვევაშიც მიიღებთ დამატებით ბარათს 30 თეთრად. ასე რომ ჩემი მეგობარი დორიტოსი დათუნას მეგობარი დორიტოსი ამოვიდა, რომელიც იქითო და რომელიც ჩვენ შევიძინეთ. ეხა მოვა დორიტოსი იმენა სამიერად. ეს არ ვიცოდით მეგობარ პროდუქტებში რო იყოს, მაგრამ ეს კარცაც კიდე ვიყიდით. ნუ, აქ დაათვალიერებთ მეგობარი პროდუქტები რა არის და ძალიან მარტივად შეგიძლიათ 3 ლარის ნაცვლად 30 თეთრად იყიდოთ აი ეს კარტები. ხომარ დაგვეწყო გახსნა? აქ პატარა კამერა გვაქვს. ამით მე გადავუღებ. მიდი. გული მიგდო რაღაც გიჟობა იქ. ეხა ვუყურებ. მოიცა. ვაა, ხო არ გადაო. გადრე. ოპა, ბუკონგი. მაიმუნი კონგი. პირველი კარტი არის ბუკონგი, მეგობრებო, დათუნას სახეზე. რატოა ფოკუსი? ოკეი. პირველი კარტი გვაქვს. შემდეგი. ოპა, რა არის? ყვითელია. აა. რა არის, ბრატ? ბიო. რა? გეო არის ბიჭო? აა, გეო. გეო, სტიქის სული, ბუნების ძალა. აი ესე გამოიყურება ჩვენი გეო. აი ხო, აი გეო. ამას არ ეწერა რაღაცეები? ვუკონგი. ცხოველი. ცხოველი და ეს ალბათ ძალა არის ან რაღაცა დუელი. აი ცხოველი ვუკონგი. აი ესე გამოიყურება ცხოველი ვუკონგი. მოიცა ცოტა ახლოდან განახოთ. აი ესე გამოიყურება. აქ აწერია ვუკონგი, ანუ რა თქვია. ქვემოთ არის მე აქ ეს ცხოველი. მოდი ახლა შევდეთ. აი, ჩვენ გვყავს ვუკონგი ცხოველი, რომელსაც დუელები შეუძლია. აქ იყავს გეო, სტიქის სული, ბუნების ძალა, ანკარა წყარო. სიტკმოობა ალერსი. თავი უნდა გააჭაჭყარო, მეტი გზარალი. დავაი, ბარე მხსნი და გავხსნი მოდი. რა გვაქვს? ერთი მე გამახსნევინე რა. ოპა! გო. გოტფრიდი, გოტფრიდი რაინის საბრძოლო იერიში. ვა! გო. და პირველი ნომერია. დამსვი. აჰა, დაჭი. დავაი, აბა. გამახსნი მე, ბრატ. გაგვისხენ. ხო, სანამ ამას გავხსნი მეგობრებო, ყველა ბარათ აწერია უკან რო ბარათი წოცხდება აპლიკაციით არენა TCG. ბიჭო, მანახე, სიცი ეგ TCG. რომელიც შემდეგ ვიდეოში იქნება. ასე რომ შემდეგ ვიდეოს აუცილებლად დაელოდეთ და ეს ბარათები ყველგან ცოცხლდება და ნახავთ რა ამოგვივავ. დავაი. ოპა! გეო კიდე? არა, ბრატ, ეს სხვა არის. ოპა! ქარიშხალი, მეგობრებო. ლეგენდარი. ლეგენდარი ქარიშხალი, სტიქის სულია, ზეციური ხაფანგი. ზეციური ხაფანგი. ზეც ჰაეში რო ხაფანგს აგიგებ, თვითფრინავით რომ მიდიხარ და ხაფანგი დაგხდება. ორი ლეგენდარი ყავს ხალხო უკვე. ორი ლეგენდარი ყავს. აი ესენი. აი ცა განახოთ. აი ესენი. დავაი, ჩამოვალაგე მანხაზე, ხაზე. აი ეს ლეგენდარები გვაქვს. აი, კიდე ერთს მეც. დავაი, ერთი და აი ეს, ოპა, ეს ბონუსია, ძმა. ოპა, არ გავხდიო კარტი, ბრატ.
Давай. Види, раме леджи. Опа, эпикия, ребят. Цитилия, бра. Цитилия არც ერთი არ ყოფილა. Როგორ მიცითია? О, Зерани! Жини ამოგვივიდა, ღმერთს ვიცოდი, Зерани ჯიმი ძლიერი დარტყმაო, ბრა. ეს საცა დააყავს, იქა დააგდებს. მოკლედ, ეს არის ჩვენი ყველაზე ძლიერი. ო, ყველაზე მეტი ქულა აქვს ამას. არა, Зерани არის. ცხოველი, უკონგი. დამში ხა. აი, ბონუსი უნდა გავხსნა, ბიჭო. აი, დათო მიდი მას. დავაი, გავხსნა. დავაი. დავიდა. ეს მოასე მოასე ხსნიერა. აქსო აქსი ხო? მომეპარკები. ოპა, მანახე წინიდან ვაფშე რა ხატია. აქ მე მგონი ერთი ლეგენდარია მოდის ყველაზე საკაიფო რაც არის. ამა შეხედე ბიჭო, რა ლეგენდარი. ვა, იმინა ის რა მოგივიდა ეს ის არის ძმა, ოპტიმუს პრაიმი ძმა. ოპა, მანახე შეგნი. აი მე მოიცა კამერაში ვარ ნახოთ. ჩემპიონების თილისმაო უნარი. ან ჯობესებს ნებისმიერი გმირის განსაკუთრებულ უნარსო, ყველაზე მაგარია ბრა. მეგობრებო, ამოგვივიდა. მოიცა ამოგვიყურეთ. ჯერ ხუთის რა საკაიფო. აი ესე გამოიყურება და აუ ბიჭო ფოკუს რა ჭირს. ეს რა არის? მონახი. ეს აქ დავდო. მონახი. ეს არის უკუმა არის? აა. არწივის თვალიო ბრა. მონახი, მონახი. დაძუნას გაუსწორდა. დაიცა, ავსკროლავ, ავსკროლავ. არა. დავაი, ორი. ვა, ხუარხატა. ამა შეხედე ბიჭო. ერთი, ბრატ, ეს გამოგვივიდა ეს. ხუარხატაო. რა ქვია? ნემეზისი. მეგობრებო, ნემეზისი ამოგვივიდა, აი აქ არის. ნემეზისი, ტიტანი. ტიტანი. მეხსიერების გაქრობაო. დავაი. შემდეგი არის. ზორმი. რა ზორმი, გორმი. ცოტა. გორმი. ზურიშ. ზორმი ამოგვივიდა ჯადოქარის სინათლის სხივი. გორმია. ზალა. ა, ზონტ. მეგობრებო, არ ვიცი. დოქარის სინათლის. შემდეგი. ოპა! ორგოფკი. ტურმალინი ლეგიონი, ლეგიონერია ალბათ და სიცივის შეხება აქვს, აი. ესე გამოიყურე. იმე ციცივია. ციცივის შეხება. ციცივის შეხება. გახსენი. ოო, პოლარიუსი. ცხოველი ტყის რიცხვა. ნანახე. ცხოველი ტყის რიცხვა. ცხოველი ტყის მეგობრებო. ის რიცხვა. კამერა გადმოვი. ამა შეხება. რა ქვია? ნანახე. Fire cordi. ცეცხლოვანი რგოლი აქვს super ძალა, ანუ super duper ძალები აქვს. Super. დავაი, შემდეგი. ოპა, არწივის აი რევია. რევია მოგვივიდა. ვსო. გავშალოთ. აუ, ესენი ძალა შეხედე, ბრა. და ეგეც მაგის ქვეშ. დათო. რა სიტყვი? იმინა ძალიან გიჟი კარტები დავარა, მე უგიშის. ამას შეხედეთ ხახო. აი, ამას შეხედეთ. ეს რა არის? ეს ის აა ფაიერ კორდი, ეს ძალიან მაგარია მოგივიდა, ბრატ. მეგობრებო, დათუნამ საფულე იყიდა. ხო და ხურდებს საყრის მალე. ეს ძინამდვილეში მეგობრებო, საფული არ არის, ეს არის პრემიუმ ბოქსი, რომელიც არის 4 სახეობის. ყველაში სხვადასხვა რაღაცები ამოდის, ანუ სხვადასხვა განსაკუთრებული რაღაც არის 4-ში. პირველ სახეობაში, ან ერთ-ერთ სახეობაში, მოკლედ არის ტიტანი, რომელიც ჩვენ ამოგვივიდა, რაც ბოქს ახატია თვითონ, აი ეს. მეორე პრემიუმ ბოქსის სახეობაში ამოდის უნიკალური არტეფაქტით განადგურების ნაპერწკალით, რომელიც დღეს ჩვენ არ ამოგვივიდა, ტიტანი, აი ეს. ხო, მესამე სახეობის პრემიუმ ბოქსში ამოდის 4 ბარათი შემთხვევითი გმირებით და მე-4-ში ამოდის 1 ბარათი შემთხვევითი არტეფაქტებით, ასე რომ ასწორებს. მაგარია მართლა, აი ბავშვობა გამახსენდა მე. დათუნა უკვე ხვდები, რამდენს იყიდის ამას და რამდენს მოგროვებს, შეიძლება რამდენი გვაქვს? კაიბი, რაც გვაქვს, აი ეს გოლდები ნახე. აი ეს გვაქვს 2 ცალი გოლდი. ასევე ყავს ცხოველი. ოპტიმუს პრაიმი, სინამდვილეში ამ კარტს ქვია ნემეზისი, ტიტანია და ეს ამოგვიდა. პრემიუმ ბოქსში, რომელიც ჩემეზე ყველაზე მაგარი კარტია, ანუ იმიტომ რომ ზუსტად იგივე არის 5-ზე. Look at this.
ვისაც უნდა რომ გავაცოცხლოთ აი ეს კარტები, ველოდებით კომენტარებში გააცოცხლეთ კარტები. გააცოცხლეთ კარტები და კარტების გაცოცხლება შეიძლება. ყველაზე მეტად მაინტერესებს აი ეს. ფეინკორდი, აი ეს აინტერესებს დათუნას. ხო, მოკლედ კომენტარებში ველოდებით წავიკითხავთ, ჩაუჯდებით, ვის გინდათ რომ დავდოთ ამ კარტების გაცოცხლების ვიდეო. სანამ ჩვენ მეორე ვიდეოს დავდებთ, რავი, შეიძლება თქვენ უკვე გააცოცხლოთ კარტები. ასე რომ ვინმე რამე მაგას თუ გააცოცხლებთ, კომენტარებში დაწერით და ამ კარტებზეც არ დაგვასპოილეროთ, წინასწარ არ გითხრათ არაფერი, ჩვენით ნახავთ. ასე რომ შეიძლება არა ვის არა აქ ესეთი კარტები. ოჰო, ძმა, ტიტანი გაგვეჩითაც, მაო, აი ზამა. რა ტიტანი, ამერძა. მე დამივასა ეს და თუნდაც დაივასა ეს. ბაბაი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი.